არისო. ქალბატონთა სახლი მომავლის სამ და მაღაზიათა ქსელის საგამ შარშან დაიწყო პროექტი გაზის გამათბობელის დაყენება უკიდურესად გაჭირებულ მრავალშვილიან ოჯახებზე. დაუმონტაჟეთ გაზის გამათბობელი და გადავეცეთ საჩუქრად. წელს ისევ გაგრძელდა ეს პროექტი. დღეს ვიმყოფებით კახელაძე მარეხის ოჯახში, რომელიც არის მრავალშვილიანი და სოციალურად დაუცველი ოჯახი და მოუტანეთ გაზის გამათბობელი, რომ ოჯახიც თბილად შეხვდეს ამ სამთარს. იგი უშნაის ფედერაციაში ვიყავი ადრე. ხო. როლი ადგილი მაქვს აღაკვეთის 65 კგ. აჰა. ეს საქართველოს მთავარმა ბიბლიოთეკამ დამაჯილდო წიგნის მეგობარი, ანუ ხო, წიგნის მეგობარი ვარ. ეს 83 ბიბლიოთეკამ დამასაჩუქრა თეატრულიდან მოგახმარეთ, რაღაც ხონის იყო ჩავატარეთ. აჰა. მონაწილე ვიყავი და წამყვანი ვიყავი ხონის იყოში. ეს იყო პროზის სამანო, და ეს ხონის იყო ჩავატარეთ, რაღაც ვატარეთ. Mm-hmm. Tell them. Tell them. Tell them.